اسمي. عم تعشوا بفوق على فرس عربه شو؟ ما كان الشجكي. اليوم. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ამიკო და ესე ჩემს არხზე მომდენო ვიდეო. პირველ რიგში რა თქმა უნდა ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ წინა ვიდეოებმა დააგროვა ესე ძალიან ბევრი ნახვები. ეხლა ამ ვიდეოს რო ვიღებ ზუსტად ერთი კვირის წინ დადე ახალი წლის ვიდეო და ზუსტად 7 დღეში მოაგროვა 300,000 ლაიკი და 18-ია. 300,000 ნახვა და 18,000 ლაიკი. აი მართლა არ ველოდებოდი 7,000-ზე გამომწარი, მარტო მაგ ვიდეოდან მომემატა და ძალიან დიდი მადლობა ყველას. ძალიან დიდი мотиваცია მომეს ახალი ვიდეოების გადაღებისთვის და ძალიან დიდი მადლობა კიდევ და კიდევ. და ხო რა ვიცი, დღეს იმედი მაქვს ყველაფერი, ანუ ბუნება გარემოებები ყველაფერზე ხელ შემიწყვეტი ვიდეოს და ეს ანტი რა ხდება? რა ხდება ვიდეო? გასაკეთებს. მე წამ, მე წამ, დაეხმარო. დაი. რა ხდება? არა, გობარო, არა. რა გააკეთე რა? ელი გაუშ, მანქანა, გაუშ. მანქანა, ელი გაუშ, გაუშ, ელი მანქანა არ არის. რატო ჩადე? ალბათ უკვე მეგობრებო ყველა ნახეთ ის წინა გიჟური კადრი, სადაც ლუკამ ჩატენა ლუკა მანქანაში და გარშემო ხალხი პროსტა როგორ იყურებოდა ვერ წარმოიდგით. ანუ ხო იცოდნენ რომ კამერით ვიღებთ, მაგრამ რამოდენიმე ანუ ცოტა ვერ დაამუღა, იმიტომ რომ ჩვენ სერიოზულად მივარდით, აი რა არის ქარასაკეთებ რაღაც და ხალხი იყურება, ეგრე ზოგმე ტელეფონი აიღო პოლიციაში რეკა და მეთქი ვიღებთ, ვიღებთ ხალხო, არსად არ დადეკოთ რა. ხო და ეგ იყო მეგობრებო ჩვენი დღევანდელი ვიდეოს დასაწყისი. ჩვენ დღევანდელი ვიდეო შეიძლება ადამიანის მოპარვას უბრალოდ გადაწყვეტეთ წინა პოლიციის ვიდეოს შემდეგ, რომ დღეს უბრალოდ პოლიციაზე არა და ადამიანებზე გადაგვიღო ვიდეო და კონკრეტულად რა რეაქცია ექნებოდათ მეგობრებო ადამიანებს, როცა დაინახონ გატაცებულ ადამიანს. გვინდოდა რომ გაგუკეთებინა რაიმე პარკინგებზე ან სამე შესასვლელზე, სადაც შეგვიმოწონდნენ მანქანაც, მაგრამ რადგანაც საქართველოს ეგეთი ადგილები არ არის, გადავწყვეტეთ რომ უბრალოდ გავსულიყავით ქუჩაში და დაგვედგავთ გავსის სცენა. ხო მივდივართ ახლა რა ჩაოლებრივად ეს დიდი ლუკა ბანაბეიკერი მასკით გადმოვარდებოდა, მეც მასკით გადმოვარდებოდი და საბარგურში იქნებოდა ჩემი ძმა ლუკა პატარა. ეს გავაღებდით ამ საბარგურს და ხალხის დასანახად ლუკას დაუწყამდით ცემას, რა ნუ ვითომ ლუკა შენი ტყვიროდა და რაღაცა და გავაჩუმეთ რა. არა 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 მანქანები გამოდიან შეჩემა. რავი გადაიღე. ლუკა იყვირე რომ იშველეთ ვიღაცამ. დავაი, დავაი, დავაი. და კარგადაც გამოგვივიდა სხვათაშორის ყველაფერი ვიდეოში ნახავთ და წავედეთ ახლა დავიზარეთ უკვე ისე ჩოლებრო ქუჩებზე რა, ანუ სადაც ხალხრავალი ქუჩები იქნებოდა, რაც რაღაც შუღნიშანზე მოხერხებულად გავჩერდებოდი და ასე შემდეგ და პირველი ქუჩა მეგობრებო სადაც წავედით ეს იყო თუორცები დავიზარეთ საშაურმების ქუჩაზე, იმიტომ რომ მან ყოველთვის საცობი მეგულება ხოლმე რა და რა მოხდა საშაურმების ქუჩაზე ახლა მაგას თქვენ ნახავთ. მაკედან ხრიდან მოიქეცით რა მანქანაზე შეეცადეთ რომ აქედან გადაიყვანოთ. არ ჩერდება სხვა და გაუჩერით სასტრაფოს უკან. ბროდ გადმოვედით მეგობრებო მანქანიდან ლუკა რას ქვია ჩავციხლეთ ორივე მიემართა ბიტაურთა რაღაც და ნუ არაფერი შედეგი არ მოყოლია მაგას ხალხისგან არანაირი გამოქომ ანუ როგორ თქვა არანაირი ეს ვთქვათ რეაგირება არ მოყოლია ამ ფაქტს არავინ არ მოსულა ჩემი ძმის დასახმარებლად მიუხედავად იმისა რომ ყველამ დაინახეს რომ ადამიანი გვიგდია რასაც ქვია საბარგულში და ვურთხავთ განწარებით და არავინ არ მოსულა ჩვენ ანუ იმის დასახმარებლად რა არც დაუყვირია ვიღაცას რასაკეთებ და რაღაცაო რისთვისაც ჩვენ მაგ ვიდეოს ვიღებთ ანუ ჩვენი იდეა იყო რომ დაგვენახებინა თქვენთვის ხალხის ძალადობას და რეაქცია ანუ რა რეაგირება მოხდა ძალადობაზე რა ანუ ქუჩაში ძალადობს ვიღაცა და ხალხი რა თქვის ამ ყველაფერზე მაგრამ კაი პირველ შეგნიშაზე არაფერი შემდეგ გავაგზავნოთ უკვე მოძრაობა მაგ საშუალოებს ქუჩიდან გადავედით საბურთალოს ქუჩაზე მოიშეთ დავა
საბურთალოს ქუჩაზე სხვათა შორის დავწი ძალიან გაკურებული ვიდეოში კარგად ჩანს რომ ზუსტად მოპედი დგას ჩემი მანქანის უკან სადაც ვცემთ მოპედზე ზის კურიერი ამ ძღოლი არ ვიცი ვინ არის და ამ ფაქს უყურებს მშვიდად არაფერი არ უთქვია საერთოდ გვერდიდან იმენა ძალიან ლამაზად იყო რა ყველაფერი კარგად დალაგებული ძალიან ბევრი მანქანა იყო კრუგოდა ყველა ერთად რო გადმოსულიყო გაგვაშველა მენ და ჩემ ძმასაც უშველინე რა ანუ პოტენციური განტაცებლები ვიყავით ჩვენ მაგათ მაგათ მაგ ხარ იცოდნენ ჩვენ რო პროსტა ვიდეოს ვიღებდით რა ძალიან გამიწყდა ეგ ფაქტი დედას მიცვა რომ იმიტომ რომ აკ მინიმუმ მოპედი ძღოლს მაინც ველოდებოდი რომ მოვიდოდა და გააშველებდა ჩემ ძმასა მაგრამ რა ვიცი არ ყოფილა ეგეთი შემთხვევა კაი გავაგზავნეთ მე მოძრაობა და წავედით აღარ მახსოვს რომელი ქუჩისკენ მაგრამ ნახავთ არა ეგ მანქანები გამოდიან შეჩემ რავი გადაიღე ლუკა იყვირე რომ მიშველეთ ვიღაცამ დავაი ეგარი კაი კადრი იყო ჰა ხალხი იყურებოდა მარცხნივ შევედით ჯერჯერობით მეგობრებო ანუ პატრული არ გვაჩერებს ალბათ არავის არ დაურეკავს პატრულში ან თუ ვინმე დარეკავს ალბათ მე რეაგირება იქნება შესაბამისი მაგრამ ხალხ ჯერჯერობით კარგი რეაქცია აქვს უბრალოდ გასაშვებად არავინ არ წამოვიდა ეხლა შევეცდებით რომ ერეკლე ჩაერთოს ამ ყველაფერში და მოვიდეს და ვითომ ერეკლე პროსტა გამოიქო მაგა ლუკას და პროსტა რეგიტი გამბრელია და მერე შეიძლება ერეკლეის პონჩი ხარსაც გული მიეცეს და მოვიდეს გასაშვებად და ჩვენც მოდი ეხლა შევეცდოთ რომ მალე არ შევდეთ მაგრამ შეიძლება ცოტა კიდე გავწოდოთ რა აიგე დაიჭიდე არავინ არ ხვდებს შვებიან ბიჭო როსაკეთ ბიჭო ხალხი აქეთ მარცხნივ მოპედის მსხვილი ცითელზე უნდა გავყო როცა რეაგირება მეგობრებო არ ყვებოდა არაფერს რა გადავწყვიტეთ რომ უბრალოდ სამი მანქანის ვიყავი და ერთი მანქანიდან ვითომ კიდე შემდეგი კადრი დავამატეთ კი არა და ანუ ხო რა პერსონაჟი დავამატეთ რომელიც ვითომ გამოიჩინა ინიციატივას რომ გავეშველები და ჩვენ და ვიღაცა ჩოლობრი რეგიტი გამლელი იყო რომელიც გამოვიდა და გამოიქო მაგა ჩემს ძმას ამიტომ მეგობრებო ერეკლამ ჩემს ძმაკაცმა გადაწყვიტა რომ გადმოსულიყო მანქანიდან და გავეშველებინა ჩვენ რა ვითომ მაგრამ ერეკლე ბოდიში ძმა ვიდეო ალბათ ყველამ ნახეთ ან ეხლა ნახავთ ძალიან ცუდა დავარტყი მანქანის კაპოტზე გადატრიალდა და ინდური სერიალი გაიჩნდა ეგრევე ეგეთი წავიდა ტიპი ეგ იყო ძალიან მაგარი კადრი რა საღურ ძალიან მომეწონა აკაც ანალოგიურად ერეკლის გადმოსვლა მეგობრებო შედეგი არ გამოიღო ყველა გიყურებდა მანქანიდან იყურებოდნენ მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ ერთი ადამიანი გვაშველებდა ისე ჩვენიანი იყო არანაირი სხვა მოქალაქე მაგრამ დანარჩენები უბრალოდ ზოგი ვიდეოს გიღებდა და მაგ დროს უკვე დავინახეთ რომ რამოდენიმე ტელეფონი ეჭირა და სადღაც რეკავდა სადღაც შემდეგ უკვე ჩაოლებროდ გავაგზელეთ გზა და გადავწყვიტე რომ წავსულიყავი ავერსის კლინიკასთან სადაც არის ძალიან კაი პარკინგი დაბლა მეგულება მან სადაც სულ ხალხია და მან უეჭველი ვიცოდი რომ ვიღაცა გამომეკომაგებოდა ანუ იმიტომ რომ სულ სტაფისტებით განანმარო სკიზღოლები და ასე შემდეგ და ვიცოდი რომ გამომეკომაგებოდა მაგრამ მეგობრებო როცა გადავუხვე ავერსის კლინიკასთან ხედავ პატრულის მანქანას რომელიც ატრიალებს და მოდის ჩემკენ ბიჭო დაიჭირე შენ ბიჭო კაგადა
უბრალოდ ამ დროს ძალიან მაგრად გამიტყდა. პირდაპირ კეთდი ეს პაკეტი გამიტყდა, რომ ჩემს მაკაცებს უკან რომლებიც მომყვებოდნენ, ეგონათ რომ ეგ მე წესი დავარღვია პროსტა პროტივზე შევიდა, მაგიტო გამომყვა პატრულის მანქანა და ამათ ესენი არ გამომწნენ, არა ირაკლი, რატო არ გამომხები, რა კადრი გამაზე და წავიდნენ კრუგის დასარტყმელად. სანამ ესენი მეგობრებო კრუგს უტყავდნენ, კი ამოყვება. ჩემ მითხრა? ხო. მომყვე გამაჩერეს. გამაჩერეს. იბა რა ყოლ ნომნა გამარჯობა გამარჯობა ეცამ გამარჯობა გილოცეთ ყველაფერს ბენს ასე რაღაც და ისე ახლა ვერ ამოვიდა ეს პატრონი მოდი რა თქმა უნდა აი ხამარ უხსენი ავტოს რო გამაჭი. კაი, თქვენი. ეს ოკელიზი ავტომატი. რა არის? და მამაჩემის. კაი, და მოძრავ. ჩემ პირადობაც უნდა? შენი რა შუა? იმას უთხარი რამე შურს გააჩერა. ხათში. იმას უთხარ შურს გააჩერა რომ პოლიცია. ოჰ, ჩემ გული გამისკა. რამდენი ეკიპაჟი დაგვადგა, ბიჭო? აი აი აი. რამდენმა გააჩია? 4 პატრული. გადმოდი რა მანქანა. კი ბატონო. რამდენი იყო ესე ვისამი, ხო? ესეც მანქანაში იყო? არა, არა. არა. აქ ვინა? ბაბა, ჩემი ძმა, ჩემი ძმა. ვიდეოს ვიღე, მეგობარო, ვიდეოს ვიღე. ვიდეოს ვიღებ. მამოდი მანქანაში. ვიდეოს ვიღებ, კამერები მანქანაშია, კამერები მანქანაშია, ვიდეოს ვიღებ YouTube-ის თვის. ორნი არიან ორი. რა ხდება? ვიდეოს ვიღებ მეთქი YouTube-ის თვის. ა მესამეც არის უკან, გი, ბადარა. რა გაჯიბეში რა, უცებ მითხარი. არაფერი, ვიდეოს ვიღებ მეთქი YouTube-ის თვის. რამე კომპანია ხართ? არა, არა, პროსტა YouTube-ის ის ბლოგერი ვარ და ვიღებ YouTube-ის ვიდეოს. ამირან ზარფო. ზარფოა შენ ახარ ვინ? ამიკო ზარფოა, ამირან ზარფო მეკარია და YouTube-ერი ვარ, ბლოგერი. ბლოგერი? და რა ვიდეოებს იღებ? ვიდეოს იღებ, რა ზოგადად ბლოგებს იღებ რაღაც. ვინ იყო შენთან ერთად ვიდეოებს გადაღებული? აა ეს ლუკა ის და მანქანაში და ჩემი ძმა ფინო. და კონკრეტულად რა გადაიღეთ და რა ადგილებს როგორ ზუსტად თქვენ? აა პეკინზე გადავიღეს, პეკინზე სათქუფიშები როა რა მაგრამ გადავიღეთ, ანუ საბარგული გავაღე და ეს იყო ვითომ მანქანაში და ხალხის რეაქცია მაგაზე, ანუ ვიღაც თუ გამოიქმაგებოდა სხვაზე. ამირან ზარქუა ბლოგერი. ანუ ამიკო ზარქუა YouTube-ზე რო ჩაწეროს ამოაგდებს რა. მანქანა იქით. ნერები მოხდა. არ დაკეტოთ რა არის ამ მანქანა რა ვიცი მე. დიახ. ანუ ვიდეოს ვიღებდით ზოგადად ხალხის რეაქცია რა იქნება. ხო ეგო. არა, ეგ ეგ ორი არხი მაქვს ეგ ერთი და მეორე ეგ არის თამაშების და ეს არის ბლოგების არხი. აი, დავის. ურად რეაქცია ეგ არის ბლოგის. იმ მეორეს მაინტერესებს გოგო ვინ იყო? გოგო? გოგო არ ყოლია? გოგო არავინ არ ყოლია. ფინჯიკი მაქანაში. აჰა. ამაკანა შენ ჩიკი? ო, წინ. გოგო მეხარ ეგონა გძელთმიანი ვილმეს. შეიძლება გძელთმიანი იყოს. ბიტა ან ჯოხი გეჭირათ ხელში ვიდეოს გადაღების დროს. აი. ბანა. ამოიღე რა. უბრალოდ ვიდეოს ვიღებდით რა. რა დარიანო? აი ეს მე ვიგოდ მე YouTube-ის ის ვიღებ. ამირან ზარქუა. ზარქუა ამირან. აი ლა. აბა ბიტა მანა. რა უცუ მამძევა. ჰა? მეცარმეგონა. ბიჭო, მე ველოდებოდი რომ ვიღაც ადამიანს ექნებოდა რეაქცია, არა არა. რა რა ღია მოიღო მეთქი რა შე. ამ დაურე, დე. ვიღაცამ დარეკა, ხო? ლუკა. როგორ ხარ? აუ. კარგად.
ვიდეოს ვიყებ რა. ანუ ხომა გადაღებს უკვე. მერე გადაიღე. არის კაცო, არ ჩვენ სახე არ ვაჩი კაცო, ვიღებ ჩო. სახე რა შუაშია, ჩაიდე მეთქინე ტელეფონი. ანუ ესე მაქ აგე რაი. ესმი. ანუ დაშავებს ხო არაფერს არ ვაშავ. მანქანაში ჩაჯექი. ალიო. ერთი ჯამი. მანქანაში ჩამსვეს ახლა უბრალოდ არ მომცეს გადაღების უფლება, რავი, ხომ მქონდა არა და იდეაში გადაღების უფლება, მაგრამ აბა როგორ ანაირად. ამი. ჰა. ბიჭო, არ მაგებინებდა. მისვინე როგორ ჩასახლა შენ მიდიხა. სად? საუბრებაზე. ჰა. და დაგიკავშირდი თუ რამეა ჩვენც მოვდივართ ესთან. ანუ იდეაში მე წამიყვანენ ახლა. რატო? ანუ ვალდებულები არიან რაღაც საუბრებაზე. მანქანთვენი ხარ თუ? ჩემი მანქანით არა. კაი, მანქანას გასაღები დატოვე ხან რავი რამე. ასე გამოაძე მომიცინე ვაფშე. საჯარომდე რა გადაიყვანე დავწერით. ხო. რამშობით ახლა? მე წავყვეთ რავი ერთი ეს სამი კაცი. წინ მე უნდა უკაღვე. ჩემს საბუთები თქვენ გაქვთ? დაგიბა. ასე. აი, ეს რა ასეთი რა? არა. სიკი შემოხდა ბრა. ჰა? რაღაცა მოხდა. ეკიპაჟი ყველა მხრიდან იყო ეკიპაჟი. აი მან რატო არ გადაიღო, თუ არ მოყვებოდა მაგ დროს რო გადაიღო. სიკი შე იყო. ბიჭო, ან რა იყო, იცი მე რაზე შემეშინა? უკან ხო ვიჯექი რა და ბიჭო იმან ახადა რა და მეორე მიარაღი დააძრო, ასე მი დამამიზე გამშვენდი. ბიჭო მეთქი ასაკეთე. არა, ვიდეოს ვიღებ შენ. არა. არა, ბლოგერი ვარ, საიტი ვარ. ეს იმარცხინდა ტრიადი. ხო და ესენი სხვა გზიდან რო წავიდნენ კიდე კაიმე სალონიდან ვიღებდი რა ამ ყველაფერს და ჩაოლბროდ ახლა მოვიდნენ გამაჩერეს ამ ყველაფერს კადრებს ან ნახეთ ან უკვე ნახეთ ამ საბუთები წარმომიდგინეო და რამოდენიმე წამში რა როს ამ საბუთები მივეცი ან ველოდები ხო გადამიყვანენ მანქანიდან იმიტომ რომ ვიცი ახლა ვიღაცას დანარეკი აქვს რა მობილური პოლიციაში რაღაც და ხედავ ბიჭო წინიდან მოდის პატრულის მანქანა რიოკით რა ერთჯერ ერთი ხმა მისმის და მომისრიალა პირდაპირ მანქანასთან ალბათ გაიგონეთ ხმა. იმათქვა შორს გააჩერე რომ პოლიცია. შემდეგ ხედავ მეორე მოდის, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, გვერდიდან ჩამკეტეს, წინიდან ჩამკეტეს, გზაგადაკეტეს, შკოდები მოფრინავენ და აი ვაიმე, არა ბიჭო, кайფობ და სამაშველო ოპერაცია ტარდება. ამიქოა ბიჭო? არ ვიცი, მართლა არ ველოდებოდი ესეთ რაღაცას ფილმებში მოქვს მარტო ეგეთი რაღაც და ნახი, პროსტა არ ვიცი, მთელი ვაკე საბურთალოს პოლიცია იგაჩნდა. ალ სპეციალიზმ ეს გარდა მართლა ყველა იყო და ეგრევე გადმოდი მანქანიდან, რომ გადამიყვანეს ხელები ამაზევინას, ეგრევე ჩხრეკა დამიწყეს რაღაცა და ჩვენ რომ აღები მაგაჟი და იარაღს უმიზნებდი და ჩემს მაინდა ვიდეოს ვიღებ, ვიდეოს ვიღებ. ანუ ჩემსაც ცოტა შეშინებული იყო მაგ დროს და მეთქი, მეც იუთუბერი ვარ, ვიდეოს ვიღებ, გამანები წავი, ანუ არ დამიჭიროთ, გეხვეწებით რაღაც და ძალიან მაგარი იყო. ყველაფერი როდ პოლიციის ესეთ რეაგირებას არ ველოდებოდი. აი, საღოლ მართლა ყველას დედასწინსა ვარ, ძალიან მაგარი რეაგირება იყო, ძალიან მაგარი მომეწონა. უბრალოდ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საპატრულო პოლიციას ესეთი კარგი რეაგირებისთვის და მართლა ადამიანი რო გატაცებული იყო და აი ესეთ რეაგირებას ნადა დამოველოდებოდი თან ესე მალე. ძალიან დიდი მადლობა მინდა ასევე გადაუხადო თითოეულ იმ ადამიანს, რომელმაც დარეკეს პოლიციაში და ესე უყურადღებოდ არ დატოვეს ეს ფაქტი და გადაარჩინეს ჩემით მაგ გატაცებას. ჯიგრები ხართ ყველა აბსოლუტურად. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ერეკლეს, ჩემს ძმას, ჩემს გადამღებ გუნდს, რომლებმაც ესეთი კარგი ვიდეო გადამაღებინეს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აი იმ მეშვიდე განყოფილების პერსონალს, იმიტომ რომ ძალიან თბილი ადამიანები იყვნენ შეგინდით მართლა, ანუ ძალიან ხომრობაში დავწერეთ ეს ოქმები რაღაცები და ანუ ძალიან ესე ვთქვათ აი უხეშად არავინ არ მოკპობია, რა, ძალიან კარგი იყო ყველაფერი, ძალიან კარგი ვიდეო გამოვიდა, მგონი ნამდვილად იმსახურებს 20000 ლაიქს და მე უბრალოდ ამ ვიდეოთ მეგობრებო დაგანახეთ თუ როგორი რეაგირება აქვს ხალხს ქუჩაში ძალადობაზე. მგონი ყველაფერი კარგი გამოვიდა, მგონი ეს ვიდეო დალაიქებათ ღირს და მგონი ყველა დაელოდებით ახალ და ძალიან მაგარ ეპიზოდს. უბრალოდ შევეცდები რომ მომდენო ეპიზოდში ეგრევე დაჭერები არისო, თორე ისეთი პრენკები მაქვს მოფიქრებული, ბიჭო, დამაკავებენ კი არა, ეგ ინტერპოლი დამდგება, რასაც ვთქვა, ძალიან მაგარი პრენკებია მოფიქრებული. გონი, ჩემი კონტენტია ეგ ყველაფერი და ნახვამდის. არხი გამოიწერეთ, ისეთ subscribe ხალხს დააჭერე და ვიდეო დალაიქეთ. 20000 ლაიქს ველოდებით ამ ვიდეოზე, რომ ძალიან მაგარი ვიდეოების იდეები დაფხაჭოთ. წავედი.